ძალიან კარგად ჩანს მთელი წინასაარჩევნო კამპანიის განმავლობაში, რომ ნაცმოძრაობა ოპოზიცია ზოგადად არ ატარებდა წინასაარჩევნო კამპანიას, არ ქონია ეს კამპანია და ერთადერთი რასაც ცდილობენ და რაც მეტნაკლებად გამოსდით, ეს არის წინასაარჩევნოდ არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე პროვოკაციების მოწყობა, ისტერიული ფონის შექმნა, სიტუაციის დაძაბვა, ესკალაცია პროცესისა, რომ თითქოს აი ქვეყანაში რაღაცა ყველაფერი ცეცხლი გვიკიდია და რაღაცა უბედურებები ხდება და დაპირისპირებაა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ როგორმე ამითი მობილიზება მოახდინონ საკუთარი ამომრჩევლებში წინასაარჩევნო და ასე მიიყვანონ ამომრჩეველი უბანზე. თვალნათელია მათი ეს წინასაარჩევნო ტაქტიკა, ხო? ჩვენ არაერთი ბრიფინგი მიუძღვენით ამას და ყველა კომენტარში მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ საზოგადოებისთვის აი მათი ეს რაღაც პოლიტიკა ცხადი გაგვეხადა, თუმცა ჩვენი ამ კომენტარების მიღმაც ფაქტის სახეზეა. ნაციონალური მოძრაობა და მისი განშტოება ოპოზიციური პარტიები არ აწარმოებენ წინასაარჩევნო კამპანიას. მთელი მათი წინასაარჩევნო ტაქტიკა დაფუძნებულია აი ამგვარი ერთის მხრივ ადამიანების მიმართ პროვოკაციების მოწყობაზე, ფიზიკურ პროვოკაციებს გულისხმობ და მეორეს მხრივ საინფორმაციო პროვოკაციები. ეს ვითომდა მათ მიერ რაღაც დასახელებული კრებსები, რომელიც ძალიან ის მოხერხებულ დრამატურგიულ ფორმატში არის აკრეფილი და შემდგომ ამ ყოლაფერს კითხულობენ იმის და მიუხედავად დადასტურებულია თუ არა მათი ავთენტურობა და ამ ტექსტების ან ამ ინფორმაციის რა ნაწილი შეესაბამება სიმართლეს და რა ნაწილი, როგორც ვიცით, ძალიან დიდი და 90% ზედაშენებულია რაღაც საბაზისო ინფორმაციაზე. აი ამგვარი საინფორმაციო პროვოკაციებით მათ სურთ რომ გავიდნენ ფონს, იმიტომ რომ რეალურად ამ ადამიანებს არ გააჩნიათ არც წინასაარჩევნო პროგრამა, არ გააჩნიათ ხედვა, როგორ უნდა დაეხმარონ და როგორ უნდა იმუშაონ თვითმართველობებში, არ ყავთ სახეები, სუფთა რაღაც რეიტინგული სახეები, ვისაც რეალურად მიყვება და ენდობა ამომრჩეველი და ბოლოს და ბოლოს მოდი კიდევ ერთხელ ვთქვათ, რომ მათ არა აქვთ რეპუტაცია და მათ არა აქვთ ნდობა ამომრჩეველში საიმისოთ, რომ ნორმალურ, ცივილურ, დემოკრატიულ არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა და გაიმარჯონ. ეს არის სასოწარკვეთილების ბოლო გაფართხალება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამის საკადრის პასუხს მიიღებენ იმის ფონზე, რასაც ისინი ჩადიან 2 ოქტომბერს ამომრჩეველი კიდევ ერთხელ ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ ამას ყველა საერთო ძალისმოებით ვაკეთებ და მე არაერთხელ სოციალურ ქსელში თუ სხვადასხვა შეხვედრებზე, ასე ვთქვათ, თავის მართლების რეჟიმში ყოფილვარ ჩემს ამომრჩეველთან, როდესაც ისინი ამბობენ, რომ რატომ არ დავასრულეთ ერთხელ და სამუდამოდ ნაციონალური მოძრაობა. და თქვენი ეთერითაც მინდა მივმართოთ ჩვენს ამომრჩეველს, რომ სწორედ ასეთი ფორმებით, მათი სრული ლუსტრაციით და მათი რეალური სახის დანახებით უნდა მოხდეს ამ ბოროტი აგრესიული და ძალადობრივი პოლიტიკური ძალის დასასრული და მე მადლობა მინდა გადაუხადოთ თითოეულ ჩვენს ამომრჩეველს, რომელიც მოდის ყოველ არჩევნებზე და ჩვენთან ერთად მათი ამ პოლიტიკური ძალის დასასრულს უდებს საფუძველს, რომელიც რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ 2012 წლიდან დაიწყო. აი ეს არის მოკლე, ასე ვთქვათ, ანოტაცია აი იმ პროცესების, რომელიც წინასაარჩევნოდ მიმდინარეობს და აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ მე ვიმედოვნებ, რომ გუშინდელი ფაქტი სათანადო ასახვას პოვებს სადამკვირვებლო მისიების შეფასებებში, იმიტომ რომ ეს იყო ნათელი მაგალითი, რა სტრატეგია აქვს აღებული ნაციონალურ მოძრაობას და რა რეჟიმში გვიწევს ჩვენ წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარება. აი ძალიან